გამარჯობათ, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ქართველი ტვ-ის ერთგულო მაყურებლებო, მინდა ეს ორი კვირა ბუნებრივია, იცით რომ აღდგომის ღინვალი და დღესასწაული იყო, შემდგომ გიორგობა იყო, გარკვეულწილად რაღაც პაუზა იყო ჩვენ გადაცემაში და ახლა დაგიბრუნდით და მინდა ყველას მოგილოცოთ აღდგომის ღინვალი და დღესასწაული, ეს ერთი თვის განმავლობაში ეს მივლოცვა ყოველთვის ძალაშია, როგორც ასეთი და მინდა ყველას მიულოცო განურჩევლად, ვინ რომელ ხარეზეც არ უნდა იყოს, მისი მადლი ქონოდეთ, მისი სილამაზე, მშვენიერება, სიკეთე და ასე შემდეგ. მინდა რომ ყველანი ვეზიაროთ აი ამ დიად იდეას. ახლა პირდაპირ ამ პროექტზე რო გადავიდეთ, ახლა მოგეხსენებათ რომ ჩვენ გადაცემას ქვია საქართველო გუშინ დღეს ყვალდა, ამეთო კი ხედავთ რა მღელვარე დღეებია და როგორ არის ეს ვითარება ჩახლართული და დრამატიზირებული და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ გარკვეულწილად გამოსავალი უნდა ვიპოვოთ ამ კრიზისული მდგომარეობიდან და გამოსავალი რო ვიპოვოთ გარკვეულწილად იმ საწყისებს, იმ წარსულის საწყისებს უნდა შევეხოთ, სადაც აი თუნდაც ევროპული იდეა საიდანაც წამოვიდა, მე მხედველობაში მაქვს უფრო პოლიტიკური სამართლებრივი ასე ვთქვათ თემატიკები და იდეები, როგორც ასეთი, თორე კულტურულოგიურად ჩვენ ყოველთვის ევროპაში ვიყავით და ევროპის კულტურის, ფილოსოფიის, თეოლოგიის, ასე ვთქვათ, იდეები დეწილად განაყოფიერებულია ქართული თვითცნობიერებით, ქართული იდეებით და კულტურულოგიით. ეს იქნება თეოლოგიაში, ლიტერატურაში, თუნდაც ჰომეროსის ეპოქაში და ასე შემდეგ და მედიას და არგუმენტების მითებში, პეტრე იბერში და ასე შემდეგ. ახლა რაც შეეხება პოლიტიკას, მინდა ისევ დაუბრუნდე ევროპული მოძრაობის ასე ვთქვათ გარიჟრას, 98 წლიდან პირობითა დავიღეთ ხო 10 წლის წერტილი. იქიდან, როდესაც აღზავდა ევროპული მოძრაობა, სულის ჩამდგმელები, რა თქმა უნდა, მერაბ კოსტავა და ზუიად გამსახურდანა, მთელი ერი იყო წყინვალე საზოგადოება, როგორც ასეთი. ამან გამოიწვია ძალიან დიდი ზესახელმწიფოებრივი ამოცანების, ასე ვთქვათ, დასახვა. ახლა მე ხშირად გვილაპარაკი ამაზე, დეტალურად არ შევჩერდებით, მაგრამ რამოდენიმე ფრაგმენტზე მინდა შევჩერდე. ახლა ეს დამოუკიდებლობის აქტი 1918 წლის 26 მაისის საფუძველზე დამოუკიდებლობის გამოცხადება, რეფერენდუმი, შემდგომ უკვე 9 აპრილს დაგვირგვინებული დამოუკიდებლობის აქტი, ჩატარებული რეფერენდუმები აფხაზეთში, უკანონო შექმნილი სამხრეთ ოსეთის გაუქმება, როგორც ასეთი და ფასდაუდებელი დოკუმენტაციები და ესენი შეიქმნა იდეები, პლატფორმები, რომლის მიხედვითაც დიდი სივრცე არის გახსნილი ჩვენი თუნდაც თანამედროვე მოსახლეობის მიმართ. მოსახლეობისადმი, ანუ აქ გარკვეულწილად კიდე ერთ ფრაგმენტზე მინდა შევჩერდე რა, თქვენის ნებართვით. ჩვენ უზენაეს საბჭომ მოვიდა ერთ-ერთი მისი უმნიშვნელოვანეს გარდა ამ ზემო ჩამოთვლილი მონაპოვრისა იყო აგრეთვე კანონი კერძო მესაკუთრეობის შესახებ, იყო ეკონომიური კომისიის თავმჯდომარე ფინანსური ბატონი გივი თაქთაკიშვილი, წყინვალის სპეციალისტი, რომელიც ამჟამად ემიგრაციაშია და ჰოლანდიაშია და იქაც სამეცნიერო მოღვაწეობას ეწევა და ხშირი კონტაქტები აქვს საქართველოსთან. აგრეთვე ღრმად პატივცემული ნიკოლო სანებლიძეს თანამშრომლობდა მასთან ამ თემაზე. ასევე ჟურნალისტიკის ასე თქვა კანონი, რომელიც ნოვატორული იდეა იყო მაშინ და მთელი რიგი ეს მნიშვნელოვანი, რომლებიც პირწმინდად ევროპულ ღირებულებას ეყრდნობოდა ეს ყველაფერი რა. სამწუხაროდ ხანმოკლე აღმოჩნდა ეს ყველაფერი. მოგეხსენებათ, რომ კონსტიტუციური გადატრიალება მოხდა, სახელმწიფო ძალადობრივი
დამხობა მოხდა, რომლის შედეგად საკმაოდ ღრმა კრიზისში აღმოჩნდით და მინდა გავიხსენო ისეთ რა, ახლა მე მინდა რომ ესეთი ისტორიული პერიპეტიები გაგაცნოთ, რომელიც აქამდე არ გამამუშავნებულა ყოველ შემთხვევაში თანმიმდევრობით არ არის ეს მოცემული და მინდა გარკვეულწილად ავსახო ის ყველაფერი, რომელიც მაშინ ხდებოდა და აი როდესაც შევარდნაძე ჩამოვიდა და ზვიად გამსახურდია და ამხეს და გროზნოში წავიდა და თავი დამხობილად გამოაცხადა და ესეც იყო, ამის შემდეგ შევარდნაძე შეუდგა შემდგომ სამოქალაქო ომი აფხაზეთის სამაჩაბლოში უმძიმესი პირობები, ხო? აი პირობებში უხდებოდა შევარდნაძეს ასე ვთქვათ მოღვაწეობა. ეს იყო არასტანდარტული ადამიანი, რომელმაც გზიდა შეიძლება ითქვას ყველანი ჩამოიცილა რა. ვინც კი გზადა ხან მანამდე, სანამ ზვიად გამსახურდიას დამხობა და ეგრეთ წოდებული ზვიად გამსახურდიას მიმდევრები ზვიადისტებად იგულისხმებოდნენ ესენი, სანამ მათი განადგურება და განეიტრალება იყო, თენგიზ კიტოვანი, ჯაბა იოსელიანი და მასთან დაახლოებული სამხედრო ესენი გაერთიანებული იყვნენ ზვიადის წინააღმდეგ. შემდგომ ეს ტრაგიკული სიკვდილით დასრულდა, მოკლული იქნა პირდაპირ და იგორ გიორგაძე, რომელიც ამჟამად მოსკოვში არის, შინ რომელიც იყო უშიშროების მინისტრი მაშინდელი ედუარდ შევარდნაძეს ასე ვთქვათ მთავრობაში, პირდაპირ შევარდნაძეს დაადო ორჯერ ხელი მოსკოვიდან მახსოვს, ორჯერ, როდესაც ცოცხალი იყო შევარდნაძე და შემდგომ როდესაც ის მოკვდა, გარდაიცვალა რა. და აი ამ პირობებში რა, როგორც კი მოამთავრა შევარდნაძემ ეგრეთ წოდებული ზვიად გამსახურდიას მომხრეების თემა, გადაერთო შემდგომ უკვე აბსოლუტური ხელისუფლების ხელში ასაღება და აქ ყველაზე დიდი წინააღმდეგობა, ნუ ჯერ კიტოვანი ადვილად ჩამოიცილა, როგორც ასეთი მის მაგივრად მისი მოადგილეები დანიშნა და აწინაურა შეიძლება ითქვა. და ამის შემდეგ დადგა საკმაოდ სერიოზული საკითხი რა, რომელიც ეხებოდა ეგრეთ წოდებული გერეუს ფსბ-ს და იმის განყოფილებებს და ეს ხაჩიშვილი თუნდაც იგორ გიორგაძე, რომელსაც დიდი პრაქტიკა ჰქონდა ამ მოღვაწეობის და ავღანეთშიც იყო და მთელი რიგი საკვანძო თემებშიც იყო გადასკვნილი მაგ ადამიანებთან, შეუდგა შემდგომ უკვე შევარდნაძე ამათ გაუნებელ ყოფას რა. დაიჭირა ეს ხაჭიშვილი იგორ გიორგაძე, მოსკოვში წავიდა თუ გაიქცა თუ დასტოვა საქართველო და შემდგომ მისი უჯრედების ზენი მოახდინა რა, სრული ასე ვთქვათ პარალიზება და ძალოვანი ესენი აბსოლუტურად ჩაიგდო ხელში. შემდგომ დააწინაურა ეს ფლანგზე სააკაშვილი ჟვანიას ფლანგი, ეს გუნდი, რომლის ნარჩენები დღესაც არიან შეიძლება ითქვას პოლიტიკაში და კიდე გარკვეული ამბიციები გააჩნია და ამის შემდეგ დადგა უკვე საკითხი, რომ უნდა შეცვლილიყო აქამდე შევარდნაძემ სადა ნეიტრალიტეტის დამყარება რუსეთთან, სხვათაშორის ზვიად გამსახურდია ცდილობდა ნეიტრალიტეტის დამყარებას, მაგრამ არ გამოვიდა იმ პირობებში. ნატო ძალიან შორს იყო მაშინ და შეუძლებელიც იყო და ხანმოკლე იყო ზვიადი სიცოცხლე, თორე დარწმუნებული ვარ ისიც მიუკაკუნებდა ასე თქვას ნატოს კარებს. ამის შედეგად შევარდნაძემ დაიწყო ამ კურსის შეცვლა და აქტიურად დაუწყო კაკუნი დასალურ და კონკრეტულად ამერიკის შეერთებული შტატების, ასე ვთქვათ, ბანაკს და შესაბამისად ბევრი მოინდომა, რაღაც გარკვეულწილად დიდი წინსვლები ჰქონდა ამ მიმართულებით და საერთოდ მას ეკუთვნის ეს როიცოდეთ აი სტამბულის ხელშეკრულება, რომელიც თანახმადად ელცინი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ნახევრად მარიონეტული ფიგურა იყო უკვე რუსეთის კარზე,
მას მოაწერინა, მოაწერინეს ხელი, რა თქმა უნდა, დასავლეთის უშუალო ჩარევით, რომლის თანახმადაც რუსეთს უნდა დაეტოვებინა საქართველოში დისლოცირებული სამხედრო ისინი, ძირითადად ეს აჭარაში იყო, აფხაზეთში, სამაჭაბლოში, რა. ეს სამი წერტილი იყო ძირითადად და ამის ლეგიტიმაცია შეიძლება ითქვას მოხდა. ამ ყველაფრის შედეგად არ დაკმაყოფილდა ამით და მოინდომა პირდაპირ ნატოს, ასე ვთქვათ, სამხედრო შენაერთების ბაზის მსგავსი რაღაც ერთობლივი და წმინდა სამშვიდობო თვალსაზრისით ნატოსთან ურთიერთობის ეს ფორმატი მოინახა. ამ ფორმატეს ასე წამოწევა და გარკვეულწილად სერიოზული ნაბიჯები გადადგა რა. Ну ეს არაპატიეს, რა თქმა უნდა, და ეს ორი ტერაქტი მოუწყეს მას რა, როგორც ასეთი. ორივე შემთხვევაში გადარჩა. ერთხელ მაშინ მეორე პარლამენტში გახდით, რომ აფეთქება რო იყო. ეს არის 95 წელი, სანამ კონსტიტუციას მივიღებდით და მეორე ჯერ იყო, როდესაც რა იყო. ქართველების ხელით მოხდა ესეთი სერიოზული დივერსიული აქტი და მაშინ ეს გადარჩა. ანუ რისი თქმა მინდა, ეს ადამიანი ყველანაირად ცდილობდა, რომ ნატოსთან ინტეგრაცია, ევროპასთან ინტეგრაცია ყველაფრის ფასად მოეხდინა. ანუ თავისი კომუნისტური წარსულის შემდგომ უკვე ნეიტრალიტეტი ეს გადაითამაშა დასავლეთთან ურთიერთობაში და ამ პლატფორმას შეიძლება ითქვა შეეწირა, როგორ შეასრულა რა, მაქსიმუმი გააკეთა ამ თვალსაზრისით, რასაც ვერ ვიტყვით, რა თქმა უნდა, სხვადასხვა სფეროში მთელი რიგი ჩავარდნები იყო და კორუფცია და შეჭამა ქვეყანა და რომლის შედეგადაც ახალგაზრდა ფრთამ სააკაშვილმა ჟვანიამ ბურჯანაძემ ისარგებლეს და ასევე განაჩენი გამოუტანეს პოლიტიკური, შეიძლება ითქვას, გადააყენეს დროზე ადრე, რომელიც შემდგომ შევარნადა გადატრიალებად მონათლა, როგორც ასეთი. ამის შედეგად კიდე რა მოხდა, კარგად მოგეხსენებათ, რომელიც შემდგომ ვარდების რევოლუციით მოინათლა, როგორც ასეთი. და ამის შედეგად კიდე სააკაშვილმა მახსოვს ბუში რო ჩამოიყვანა, თუ გახსოვთ. რიყეზე იყო ესეთი შეხვედრა ორდღიანი და თქვა, რომ ამის შედეგად ვერანაირი ძალა გარკვეულწილად ვერ გადალახავსო, აი ამ წითელი ხაზე გაავლო, შეიძლება ითქვას, თუმცა ეს გავლებული წითელი ხაზე მყარი ვერ აღმოჩნდა და ძალიან ყიფე იყო და რომლის დასტური იყო 2008 წელს ცხინვაში წარმოებული, ასე ვთქვათ, ომი, რომლის მიხედვითაც დროებით დავკარგეთ ეს და შემდგომ ამ სტამბულის ხელშეკრულების ანულირება მოხდა ფაქტობრივი, როგორც ასეთი, და ეს ჯარები შემოგრუნდა და მყარად დადგა და რომელსაც შემდგომ მოყვა უკვე ამ რესპუბლიკების, აფხაზეთისა და სამაჩაბლოს, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის აღიარება და დღეს დიპლომატიური ესენია საელჩოები გახსნილი და საკმაოდ ისეთი რთული ვითარებაა. თუმცა ამ ყველაფერს მიუხედავად, დასავლეთ ჩვენ არ მიუტოვები ვართ, როგორც ასეთი. დღესაც სერიოზული ესენი დახმარებებია, ინტეგრაციის პროცესები გაღრმავდა, თუმცა აი ეს დღევანდელ დღეში თუ გადმოვარ, დღეს უკვე, ხო, დღეს უკვე საკმაოდ ესეთი სურათია, ძალიან ბუნდოვანი, ტრაგიკული, სახელისუფლო დონე მოგახსენეთ მე, თორე რაც შეეხება მოსახლეობას, ის რაც კონსტიტუციაში ჩაწერილი და სხვათა შორის ოცნება მიიღო ეს 78 მუხლი, რომლის თანახმადაც ევროატლანტიკური ინტეგრაცია და დასავლეთთან და ევროსტრუქტურებთან ურთიერთობა, ამას ალტერნატივა არ გააჩნია და ეს არის კონსტიტუციური ნორმა. Ну, სამწუხაროდ, წარმართული პოლიტიკა ეს დღევანდელ ხელისუფლებას ახება. Ну, აშკარად ძალიან ესეთი მძიმე სენი არის, არაკონსტიტუციური, შეიძლება ითქვას, კონსტიტუციურ გადატრიალებათა შეიძლება ჩაითვალოს, თუ ესე გაგრძელდა, როგორც ასეთი და
უნდა დაუბრუნდეს საქართველო თავის კონსტიტუციურ, ასე ვთქვათ, საფუძვლებს და უნდა აღდგეს ეს მუხლი და ეს ყველაფერი, აი ამ ყველაფერმა გამოიწვია ეს პოლარიზაცია, ეს დაპირისპირება, რომელიც აი ქუჩაში გრძელდება და ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, ჯაშუშების კანონი და ამდაგვარი რაღაც თავსმოხეული გარედან აშკარად. იმიტომ რომ იგივე კანონი, ხო, თვითონაც გამჭვირვალეობის თანახმად, ჩატარდა, გავიხსენოთ, სერბეთში ჩატარდა, სლოვაკეთში ჩატარდა, ყაზახეთში ჩატარდა და კიდევ ყირგიზეთის მასში. ანუ ფაქტიურად დროში ეს დაემთხვა ამ დაკვეთა, შეიძლება ეთქვას რა. ეს ყველაფერი ამას თავისი გეოპოლიტიკური ახსნა აქვს. ეს არის რაღაც ისეთი საკმაოდ უსერიოზულესი სივრცეების პრობლემა, რომლის თანახმადაც ახლა ჩვენ კარგად მოგეხსენებათ, როდესაც ჩაიკეტა ნავთობმატარებლების და ენერგომატარებლების, ასე ვთქვათ, გამტარისუნარიანობა და ევროპამ უარი თქვა, რა თქმა უნდა, შეერთებული შტატების ზეგავლენით რუსეთთან კონტაქტზე, ამ მატარებლების გავრცელებაზე, სავაჭრო ურთიერთობებზე, ფაქტიურად ნულამდე დავიდა, ჩაიკეტა ეს ყველაფერი და ალტერნატიული ზევნას, ენერგორესურსების ზევნას შეუდგა ევროპა. ერთადერთი გზა, რომელიც ხსნილი არის დასავლეთისთვის და რომელიც მოდის იქ შუა აზიიდან და კიდე უფრო იქ იაპონიიდან და ჩინეთიდან და ასე შემდეგ, ხო, აღმოსავლეთის უზარმაზარი რეგიონიდან, ეს არის საქართველო, ეს არის კასპიის და შავი ზღვის, ასე ვთქვათ, სივრცე, სადაც უნდა გაიაროს ამ ენერგომატარებლებმა და ფაქტიურად ბრძოლა ამისთვის მიდის რა, გასაგებია. ახლა თამასა ძალიან მაღალ დონეზე არის აწეული და ორივე მხარე კი არა, რამოდენიმე ეს არის მხარე რა, მანდ უკვე ჩართული, ყველანაირად ცდილობენ, რომ გასაღები და საკვანძო მექანიზმები ხელში ჩაიგდონ. რუსეთი თავის მხრივ, ევროკავშირი თავის მხრივ, ამერიკასთან ერთად, რა თქმა უნდა, თურქეთის სერიოზული მოთამაშეა, რომელიც ხან დამოუკიდებელი იმით გამოდის და აზერბაიჯანის, რა თქმა უნდა, დაინტერესებულია ჩვენი მოძმე სომხეთი და სომხეთის მდგომარეობა არის ძალიან საინტერესო. როგორც ასეთი, მოგეხსენებათ, რომ ფრანგულმა სომხეთის, ფრანგულმა საფრანგეთის სომხურმა ლობმა უფრო სწორედ დააყენა საკითხი, რომ სომხეთში რუსეთის ბაზა უნდა გავიდეს, როგორც ასეთი. და ეს ითქვა მაშინ, როდესაც სომხეთი არის სამხედრო ბლოკი, რომელშიც შედის ბელორუსი, რუსეთი, ყაზახეთი და სომხეთი, ამის გაყვანაზე რა. Ну, გასაგებია რატომაც, იმიტომ რომ ყარაბახში წააგო სომხეთმა ომი და რომლის თანახმადაც უკვე დაირვა ეს ყველაფერი შეთანხმება და რუსეთს რაც ოფიციალურად რაც ევალებოდა, ეს არ შეასრულა ვალდებულება და სომეხმა ერმა, ჩვენმა მოძმეერმა დაიწყო ალტერნატიული გზების ძიება და პირდაპირ უკვე მოითხოვა ამ ბაზების გაყვანა. ისმის კითხვა, აქედან თუ გავიდა მაშინ და საქართველოსდან თუ გავიდა, ეს იმას ნიშნავს, რომ რუსეთი კარგავს ამიერკავკასიას და იქით სამხრეთ კავკასიას და ამიერკავკასიას ზევით და იქ შემდგომ უკვე ჩრდილოეთ კავკასიაში რა პრობლემები შეიქმნება, მე მგონი გასაგებია, ხო? და ეს როგორი გადამდები იქნება კიდე სხვა რეგიონებისათვის, განსაკუთრებით მუსულმანური რეგიონებს, რომლებიც ვოლგისპირეთშიც არიან განლაგებული, გასაგებია. ამიტომ ყველა გააფთრებული იბრძვის ამ ინტერესების დასაცავად და გასამარჯვებლად, როგორც ასეთი. და აი ამ ურთულეს გეოპოლიტიკურ ვითარებაში ვართ. ბუნებრივი, ახლა ჩვენი მოკავშირე არის შენი ვინ, ისმის კითხვა, კრიტერიუმებს ჩამოვთვლი რა. ერთი კულტუროლოგიური უნდა იყოს, მეორე სამხედრო უნდა იყოს, ეკონომიური, სამართლებრივი. ამ თვალსაზრისით დასავლეთს არ აყავს რა.
ალტერნატივა, როგორც ასეთი, ვერც ერთი უარყოფელი ვერ დაგვინგეცა ჩვენ, რომ სხვა კრიტერიუმები არსებობს და ამ კრიტერიუმებით დასავლელზე ახლოს ჩვენთან ვინ არის? არავინ. ჩვენ ფაქტიურად ალტერნატივა არ აქვს. თუმცა ბუნებრივია, რომ დასავლეთმა სერიოზული შეცნობა დაუშვა თუნდაც კავკასიაში. მე ცეთ რა მახსოვს ახლა ეს ვალდებულათული რო თქვა რა. პუტინი დაახლოებით ერთი 14 წლის წინ რუსეთთან და მაშინ ძალიან ესეთი ახლო ურთიერთობები ჰქონდა შეერთებულ შტატებს, რასაც ვერ ვიტყვით დღეს ხო საერთოდ ომის პირას არიან. მაშინ პუტინი შვილ ბუშთან ჩავიდა რანჩოზე, სტუმრობდა 2-3 დღე რა. გაგახსენებთ ახლა, ვისაც მეხსიერება გაიხსენეთ ვის არა და მოიძიოს ეს ფაქტები, ეს მოძიება რთული არ არის. ну ეს ადამიანი შორშტროეტოლობით ნამდვილად არ გამოერჩეოდა, არც ინტუიცია ჰქონდა შესაბამისი და თავისი დიდი წინამორბედების განსაკუთრებით რეიგანი მყავსხედველობაში მაგის აჩრდილიც არ იყო, არც мама შვილი, არც мама და არც შვილი. და რომელიც თანახმადაც ჩავხედე ამ ადამიანს პუტინზე თქვა თვალებშიო და კეთილი ადამიანი ამოვეკითხე, უბოროტო რა, სახარ ესეთი ცნობილი სიტყვებია სამწუხაროდ ამ ზე სახელმწიფოს ლიდერმა ესეთი რაღაცები არ უნდა თქოს, როგორც ასეთი. მაგრამ შემდგომ სამყარო ზვირად უჯდება მსგავსი მიამეტური დამოკიდებულებები. მონებრია კიდევ თქვი ტეჩერისა და რეიგანის შემდეგ ეს სამყარო საკმაოდ ღრმა კრიზისში შევიდა, როგორც ასეთი, და თავისი დიდი წინამორბედების და სუპერცივილიზაციის მონაპოვარი გარკვეულწილად გაფლანგა რა. აქაც ახლა ესეთი გაურკვეველი მდგომარეობაც იყო ზოგიერთი პოლიტიკური მოღვაწის მიერ რა. ნი და სულ ახლა ხან გავიხსენო რა, ტერი დეგნანი რო იყო ელჩი ამერიკის, რომელიც ახლა ხან დაქტოვა ხო, სანამ ეს ახალი ელჩი ჩაანაცვლებდა. ეს არც მალავდა იმას და ბოლოსაც გამოჟონა რა, რომ ბიზინა ივანიშვილს ინტენსიურად ხდებოდა და თვითონ სანამ წავიდოდა ეს ადამიანი დასტოვებდა თამის პოს, განაცხადა რომ ძალიან კონსტრუქციული თანამშრომლობაა და ჩვენ ბევრ რაღაცაზე თანხდებით და ევროატლანტიკური ურთიერთობები და სისტემა მწყობში არის და განიცდის ასე თქვა შემდგომ პერსპექტივას. ეს იყო მისი სიტყვები. ახლა შინაარსი ყოველ შემთხვევაში ეს იყო. სულ ახლა ხან კი მისი პოსტი წავიკითხეთ, საკვეყნო ცნობილია, რომ პირდაპირ ბიზინა ივანიშვილს ხელი დაადო და თქვა, რომ ეს არის უზურპატორი, ეს არის ავტორიტარი, რომელიც ამ რეგიონს და საქართველოს და იმას დიდ საფრთხეს ასე თქვა უქმნის რა. ახლა დასკვნა თქვენ თვითონ გააკეთეთ. როგორც ასეთი, მე ვისურვებდი, რომ სტრატეგია და ტაქტიკა ერთმანეთთან შერწყმული იყოს, ჰარმონიაში იყოს და შეცდომები რა შეიძლება მინიმუმამდე იყოს დასული, იმიტომ რომ შემდგომ ეს ყველაფერი შეცდომების ფასი ძალიან დიდია და ამის ხვეპული ხშირად ერები და ცივილიზაციები ხდება ხოლმე, როგორც თუნდაც უკრაინაში რო ავიღოთ, თუნდაც რა. იქაც საკმაოდ ესეთი შეცდომები იქნა დაშვებული. თუმცა უკრაინელი გმირული წინააღმდეგობის შედეგად კიდე რაღაც შანსები გაჩნდა, რომ რაღაც რეგიონში რაღაც დამყარდეს და ეს შეშლილი ადამიანები შეჩერდნენ რა, როგორც ასეთი. თუმცა დიდი იმედი არ მაქვს, მაგრამ ვისურვოთ მაინც. ახლა რო გადმოვიდეთ, ესე ჩვენთან რო დაუბრუნდეთ რა, ეს ბუნებრივია, ეს პარლამენტარიზმი, ჩვენი პოლიტიკური მდგომარეობა, კულტურა, ეს ყველაფერი, სანამ ეს ბავშვები და სტუდენტები გარეთ გამოვიდოდნენ, ძალიან ესეთი მყიფე იყო, ძალიან, როგორც ასეთი და ნუ ფაქტიურად ხდებოდა კონსტიტუციური გადატრიალების სტელობაც და თითქმის ისე იყო და საბედნიეროდ, როგორც ასეთი, თუმცა ეს ზოგიერთისთვის შეიძლება სადავო იყოს, მაგრამ მე ჩემს ზარს გამოხატა მხოლოდ და მხოლოდ ამ შემთხვევაში, მე მხოლოდ ჩემი სახელით ლაპარაკობ, იმედია სხვებიც გაიზიარებენ. ეს ბავშვები გამოვიდნენ, რომლებმაც ახალი სული შთაბერეს,
ან მოძრაობა შეიძლება ითქვას მოძრაობა თყალიბდება ეს უკვე რომელიც თავისუფალ ნებაზე არის ასე თქვათ აგებული თუმცა თავისუფალი ნება როგორც ასეთი არ არის წარმატების გარანტი წარმატების გარანტი არის რა თქმა უნდა თავისუფალი ნება ტრადიციებისადმი და ეროვნული ტრადიციებისადმი და აი მარადიული ტრადიციების ერთგულება და ასევე თანამედროვეობა რა ანუ უნივერსალურ სისტემებთან და ეს ვალდებულებები რა ჩვენა გვაქვს აღებული სამართლებრივად და კონსტიტუციურად რაც გვიწერია და რასაც შეუერთდით აი ამ ყველაფერს ჰარმონიზაცია არის რა ვერავენ ვერანაირ შედეგს ვერ დადებს თუ ეს სამი მომენტი რომელიც ჩამოვთვალეთ ან ჰარმონიზირებული ან თანხმობაში ან თუნდაც პოპულარულად ვიტყვი კოჰაბიტაციაში თუ არის იმყოფება ერთმანეთთან რა აი ეს პრობლემა დგას მათ წინაშე ესენი ჩვენი შვილები არიან რომლებიც პოლიტიკურ კონიუნქტურაში ვაჭრობაში და ემასე არ არიან არანაირად შემჩნეული მათი ავტორიტეტი არავინ არ არის და როგორ შეიძლება ახლა პოლიტიკაში ვისაც ჩვენ უყურებთ ეგ ვიღაც ავტორიტეტი იყოს ეს ხო გამორიცხულია ეს ფაქტიურად გაცვეთილი ადამიანები არიან მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ მაგრამ პოლიტიკურად ვამო გაცვეთილი და არა სხვა ასპექტს გულისხმობ და გარკვეულწილად და ესეთი იმის რეალობის წინაშე ვართ რა ეს ყველაფერი ისინი წარმატებას მიაღწევს ისეთი დიდი საკამათო თემაა რა თქმა უნდა მაგრამ მე ვიტყვი რომ წარმატებას მიაღწევენ იმ შემთხვევაში თუ მართლა ეს შინაგან თავისუფლებაზე მართლა ეროვნული იდეის ერთგულებაზე სწორხედვაზე იქნება დამოკიდებული და მოსეს მაგალითს გავიხსენებ რა მოსემ რო ებრაელები გამოიყვანა ეგვიპტეს მონობიდან ის ებრაელები ძირითადი ნაწილი ეგვიპტაში კარგად ცხოვრობდა და ბიზნესიც ჰქონდათ და ყველაფერი ჰქონდათ როგორც ასეთი რა ყოველ შემთხვევაში ჩვენზე ბევრად უკეთეს მდგომარეობაში იყვნენ მაგრამ თვითონ აღთქმული ქვეყანა ახალი იერუსალიმი და ზეგარდმო ძალები რომლებმაც მოსეს უკარნახეს ღვთიური სიმართლე და ღვთიური იდეით აღჭურვეს ეგე შთააგონეს ითხოვდა რეფორმებს და რევოლუციურ სრულებს შეიძლება ეთქვას და მოსემაც აიყოლა თავზე თვისტომები გამოიყვანა ეგვიპტური ტყვეობიდან რომელიც ძირითადად შინაგან ტყვეობაში იყვნენ როგორც ასეთი რა თორე კიდევ ვიმეორებ ეკონომიურად დიდ ნაწილს იქ არ უჭირდა და პირიქით დალხინერებულებიც იყვნენ ნუ გზაში ანუ დიდი ის ატარა მარშრუტი მოგეხსენებათ ეგვიპტიდან იერუსალიმამდე ძალიან დიდია უდაბნო უნდა გაიარო წალკოტი უნდა გაიარო რო უაზესე და უნდა მიხვედე აღმო მიწამდე რა 40 წელი ატარა მოსემ როგორც ასეთი და მხოლოდ მაგის შემდეგ შეიყვანა ანუ სანამ ბიოლოგიურად ახალი თაობა არ წამოვიდა ძველი თაობა სანამ არ მიებარა უფალს მანამდე არ შეახედა შეიძლება ითქვას ირგული ატარა მაგრამ როდესაც დასრულდა და ახალი თაობა დაიბადა холод машин машин შეიყვანა შეაცურა და წარუძღვა იერუსალიმში რა. და დღეს რამ მდგომარეობაში არიან ეს ერი? გეხედავთ რა და რა მიღწევებიც აქვთ როგორც ასეთი. ანალოგიურად ჩვენთანაც ესეთი რაღაცა მოხდა. ეს არის ფაქტიურად პირობითად უდაბნოსთაობა. რომელიც ამ ძველი საბჭოთა ნომენკლატურისაგან და გენეტიკისგანაც კი თავისუფლდება. იმიტომ რომ ევროპაში და იმაში მოგესანებად გახსნილია ბევრი მათგანი იქ სწავლობდა მისლა მიმოსული საშუალებები ჰქონდათ ასე თუ ისე და დაიბადა ეს აუცილებლობა რომელმაც ესენი გამოიყვანა ქუჩაში ასპარეზზე და საზოგადოებრივ ასე თქვა პლატფორმაზე რა როდესაც ესეთი პროცესები ხდება ბუნებრივია იქ ჩარევა, ცემატყება, დანაშაულებრივი ქმედებები რომელსაც ადგილი აქვს უკუგდებული უნდა ექნას და მე ახლა გავახსენებ ამათ რომ მერაბ კოსტავა რატო იყო დიადი ადამიანი იმიტომ რომ ვინც მას ებრძოდა და ჩამოგეთვალოთ რა უქნეს ამ კაცს 20 წლამდე გადასახლებაში ყავდათ. ოჯახი დაუნგრია, შვილი მოუკლეს. ჩამოვიდა და ამხელა იმაში ჩაერთო, ხო?
და კიდე ვისაც ებრძოდა მაგათ შვილების კეთილ დღეობაზე ფიქრობდა და იმ ჭაობიდან ამოთრევა უნდა და რომელსაც ეს ძალები იყვნენ ასე თქვა ჩაფლულნი რა და უდიადესი მაგალითები დადო შეიძლება ითქვას გმირული მაგალითები ეს არის ქართველთა იდენტობის სიმბოლო რომელსაც შეიძლება არა მარტო მოყვას ეს სიყვარული არამედ მტრის სიყვარული რომელიც გაცილებით ძნელია და ურთულესი მისაღწევია ამიტომ შინაგანი თავისუფლება სწორედ ამ ცნობიერებაზე არის აგებული მასთან მიახლოებაზე არის აგებული და მე ვისურვებდი რომ ეს მოძრაობა იყოს სიკეთეზე, სამართლიანობაზე, ჰარმონიაზე, როგორც ასეთი აგებული და არ უნდა შეწყვიტონ ხალხგასვით ამბობ ეს სულელობები და ეს გეგმები და მიზნები და იდეალები რომელსაც ეზიარენ რა როგორც ასეთი და დანარჩენმა პოლიტიკოსებმა და ეგრეთ წოდებულმა ინსტიტუტებმა კეთილი ინებონ ზრუნველობით მოეკიდონ მათ როგორც ასეთი დაუყოვნებლივ გაანთავისუფლონ ეს დაკავებული ადამიანები რომელიც უსამართლო დარიან დაკავებულები და შეხედონ მათ როგორც საკუთარ ასე თქვა მოქალაქეს. თორე საკუთარ მოქალაქეებთან ბრძოლა ძვირფასო მეგობრებო, ახლა თქვენზევე გაცილებით მეტი გვინახავს რა, ვინც ხელისუფლებაში ხართ განსაკუთრებით მათ და არა მარტო მაგათ ვეუბნებით. იმიტომ რომ 88 წლიდან ამ საქმეში ვარ და ყველაფერმა ჩვენ თვალწინ ჩაიარა, როგორც ასეთი დეტალურად მახსოვს ყველაფერი რა. დიდი მიტინგები როდის იყო, იცით, გაგახსენეთ, რამოდენიმე მათგან ჩამოვთვლი რა. ერთი მე მახსოვს ეს დავით გარეჯის ეს იყო ძალიან დიდი მიტინგები, როდესაც თვითონ საბჭოთა ჯარი იქ პოლიგონი ქონდა და ესეთი დემონსტრაციები იყო, რომ იზოლებული გახდნენ, რომ გასულიყვნენ პოლიგონიდან. ასევე ნოემბრის აქციები მახსოვს, როდესაც კონსტიტუციაში მოინდომეს ჩაწერა საბჭოთა კონსტიტუციაში, რომ საბჭოთა რესპუბლიკებს არ ქონდათ გასულის უფლება, კონსტიტუციური უფლება, როგორც ასეთი და ნოემბრის აქციებმა, რომელსაც ძირითადად გია ჭანტურია და სტუდენტები ედგნენ სათავეში და შემდგომ ეს უნივერსალური და საყოველთაო გახდა, ხელი აიღეს ამ განზრახვაზე და ეს არამარტო ჩვენ გაუკეთე ჩვენ თავს სასარგებლო ამეტო ყველა დარჩენილ ასე ვთქვათ საბჭოთა რესპუბლიკებს. გარდა ამისა მახსოვს კიდე სხვა ისინი იგივე მე მახსოვს მერაბ კოსტავას გარდაცვალებაც ძალიან კარგად მახსოვს თითქმის 900,000-მდე კაცი როგორ მიაცილებდა ზუიად გამსახურდიას გადმოცვენებოდა ესენი მახსოვს და ეს გრანდიოზული მიტინგები, რომელიც მოქალაქეობრივი თანამონაწილეთ მეც გახდით და გარკვეულწილად შეხება მქონდა მოქალაქეობრივი თვალსაზრისით და არა პოლიტიკური ამ შემთხვევაში. თუმცა ესეც თავისებური პოლიტიკაა, თუმცა აქ სხვა ადამიანები ქმნიან ამ პოლიტიკას, ჩვენ თანამონაწილენი ვართ მხოლოდ და მხოლოდ. ამ ყველაფრის შედეგად ვერც ერთმა ძალამ, რომელმაც კი მოინდომა ჩარეოდა უხეშად, სრული კრახი და მარცხი განიცადა რა. ანალოგიური მარცხის სცენარი განწერული სტელობები, რასაც ხელისუფლება აწარმოებს, ეგრეთ წოდებული. და მე მინდა ისინი გონს მოეგონ, მან მე ბევრი მეგობარი მყავს. ისთანაც ახლო შეხებები მქონდა ადრე, თუმცა დღეს რა თქმა უნდა დაცილებულები ვართ. გავეხსენებ თუნდაც ირაკლი ქადაგიშვილს, რომელიც ჩემთან, ჩემ სახლში 11 აპრილი იყო და ყველანი რო დაიჭირეს ლიდერები ჩემ სახლში შევიკრებეთ და ეროვნულ ხსნელს კომიტეტის ხდომა იყო მაშინ მახსოვს, გაიოს კორდაზე იყო თედო პარტაშვილი მე და კიდე ერთი ადამიანი. თენგი შარმანაშვილთანაც ძალიან ახლო ესეთი შეხებები მქონდა. გია ყობახიძის мама ჩემი საკმაოდ ახლობელი მეგობარი ადამიანი იყო, ახლოს ვიცნობ. ასევე იქ ჩვენი ძვირფასი წერლის ეთქა შვილიზაც ნოდარ დუმბაძის შვილიზაც მინდა თეორი სიტყვა მოგახსენოთ, რომელიც ჩვენი ოჯახის უახლოესი ადამიანი იყო, ბატონი ნოდარი და მის სიგნებზე აღვიზარდეთ.
ქალბატონ ქეთევაზე მათ ლაპარაკი. ყველა ეს ადამიანები მე მენანება როგორც ასეთი და მენდა აქედან გამოსვლა უსურო, იმიტომ რომ აქ გამარჯვებული ფაქტიურად არ არსებობს, როგორც ასეთი, ვინც ამ ძალას დაუპირისპირდება. დე გოლმა ვერ შეძლო ეს ზვირფასო მეგობრებო, რომელიც ძალიან დიდი ადამიანი იყო, როგორც ასეთი და რომელმაც საფრანგეთს უდიადესი წარმატებები, თვითყოფადობა, განთავისუფლება და ყველაფრისგან გაანთავისუფლა, ვიშის მთავრობისგან გაანთავისუფლა, რომელიც პირველ მსოფლიო ომის დროს გმირი იყო და მერე ტვინი აერია სინდისმა და გონებამ უღალატა და ჰიტლერ და ნაცისტებს შეეკრა და ეგრეთ წოდებული მშვიდობა დაამყარა საფრანგეთში და ეს არაპატიეს და მისი მყვერა მომხრეები დაიჭირეს, შეურაცხყოფა მიაყენეს, თავი გადაპარსეს, ზოგი დაიმიმასაქნეს, დაატუსაღეს და რა ვიცი, აი რაღაც ძალიან ცუდი რაღაც, არ მინდა რა მსგავსი რაღაცა, მე მინდა ჩვენ თანხმობაში ვიცხოვროთ ჰარმონიაში, ეს შეუძლებელი იქნება თუ ჩვენ ერთმანეთთან მისასულელი ასე თქვა გზები ვერ გამოუნახეთ, რაც მერა პოსტავარის გზა არის პირდაპირ გეუბნებით და ამ გზის გარეშე, ხო, ერთმანეთთან მისვლის და მისასულელის გარეშე ჩვენ დიდხანს ვერ ვიარსებებთ რა. გთხოვთ ეს ყველამ გაითვალისწინოს ეს ყველაფერი. მე ახლა ვიღაცას მოყოლიდან არ გელაპარაკებით. უახლოესი ურთიერთობები მქონდა ზიად გამსახურდიასთან, მერაბ კოსტავასთან, ჩემთან სახლში ხშირად დადიოდნენ და შესაბამისად ნახსოს მერაბს ქართველები რო დახოცეს სოხუმში სუგდიჩი რო რაღაც უდიდესი მღელვარება ჩააცხრო რა. 200,000 კაცი ძირითადად სამეგრელოში წალდები და თოფები და ემეთ იყვნენ გამოსულები და ვენდეტა უნდოდა, წარმოგიდგენიათ რა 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 მოხდებოდა, ეგ კაცი რო არ ყოფილიყო და ღალიძღის ხისთან გააჩერა ეს აბობოქრებული, ნუ მეგრელები იყვნენ ტომი ძირითადად რა თქმა უნდა იქ, მაგასაც 17 ქართველი ოვავ ეკუას თამადობი დაუხოცეს და ამხელა გიგანტე კაცი იყო და მეც ვახდი თან და ჩემთვის ძალიან დიდი პატევია ამ ყველაფრის გახსენება და ამ ადამიანთან ურთიერთობა. გთხოვთ ეს ყველაფერი გაითვალისწინოთ, შეხედოთ განსაკუთრებით იმ ძველ გვარდიას მიუმართავთ და ტკბილმა ცხოვრებამ მოტყუება იცის, თვლემა იცის როგორც ასეთი და თუ ილია ჭავჭავაძე არ იყოს შინაგანი სიფხიზლე, შინაგანი მე თუ დაკარგა ადამიანმა, მერე უკვე ეს ვიღაც ოლიგარქის ჭანჭიკი იქნება ან რაღაც გაუგება მდგომარეობაში. არანაირად არ მინდა თქვენ არ მემეტებით ამისთვის პირდაპირ გეუბნებით, არც არ ამინდა თქვენ განსაკუთრებით და იმიტომ ვამბობ პერსონალურად თქვენზე. და თქვენი ოჯახისთვის სიკეთე მინდა და თქვენი შვილებისი და შვილიშვილებისთვის. მე სხვა გზას ვერ ხედავ სამწუხაროდ. სხვა გზა არ, ვინც უკეთეს იტყვის იმის ხარეზე დავდგები. დანარჩენი ახლა აი ამ სინამდვილეს თვალი უნდა გაუსწოროთ, როგორც ასეთი ცხოვრება საკმაოდ მკაცრი არის, ხშირად დაუნდობელიც, როგორც ასეთი და ჩვენ ყველა პოტენცია გვაქვს კულტურული, ყველანაირი. თუ მოუხმეთ გონებას და იმ იდეალებს და იმ ადამიანების იდეადეს, რომელიც სულ ახლა ხან ყავდა რა, თუნდაც ეს ამროსი ხელაიას და მისი მაგალითები რო გავიხსენოთ და კირიონის და აჟაფშაველა და ბევრი ყავდათ რა ამათ საკმაოდ დიადი ადამიანები, თუნდაც თავშეწირული ბიჭები აფხაზეთში წაგებულ ომში რო ომობდნენ, სამაჩაბლოში დაცემული ადამიანი, თუნდაც ამწუხელი და სულ ახლა ხან ეს ადამიანები, რომელიც ვერ დააჩოკეს, ვერაფრით ვერ გატეხეს, 82-ა, იგა 82-ა და ბევრი საამაყო გვაქვს და ჩვენ ვალდებული ვართ რა, რომ ერთმანეთისგან გადავდგათ ნაბიჯი და ეს ტერორისტული ქმედებები, ანდაგვარი რაღაცეები, ხო? თვითონ მის ჩამდეს დააზარალებს რა. მე არ მინდა ესა და გთხოვთ გონებას მოუხმოთ, შეხედოთ ამ მოვლენას მართლად, გააკეთოთ ის დასკვნა, რომელიც თქვენი და თქვენი შვილიშვილებისთვის იქნება სასიკეთო რა. აი ეს მინდოდა რა მე თქვა ძირითადად თქვენთვის, მე მგონი სათქმელი ასე თქვა გითხარით, წარმატება ყველას.
და კიდევ იმეორებ რა. ჩვენ ეს თავარია მოქალაქეობრივი, ეროვნული, რელიგიური და ეს უნივერსალური ასე ვთქვათ, ფასეულობები, რომელსაც შეერთებული ვართ, ამათ შორის მოხდეს ასე ვთქვათ, მისასვლელი გზები რა, გამოინახოს რა. და შესაძლებელია ეს სავსებით, თუ რა თქმა უნდა ჩვენ პატიოსნები ვიყავით და გაუსწორებთ თვალას ამათ. ახალგაზრდობას მინდა წარმატება უსურვო, ასევე ქალბატონი პრეზიდენტს წამოწყებებს სამშვიდობო საკითხებზე და ფუნდამენტალურ საკითხებზე ამ ორიენტაციებშიც ასევე მინდა მხარი დაუჭირო და ვთხო მას, რომ 9 აპრილის და 26 მაისის ეს ურთიერთ მიმართება, რომელიც უკვე რამოდენიმე ხანია ჩვენ ვაჟღერებთ ამ თემაზე თავისი პოზიცია, რამენაირად ან გამოხატოს ან მოხდეს ჩვენი კოორდინაცია ამ საკითხზე, ესე როგორც ეს სხვა რესპუბლიკებმა გააკეთეს სხვათაშორის, 9 აპრილი უნდა იყოს დამოუკიდებლობის დღე, როგორც ასეთი და პირველი რესპუბლიკის გამოცხადება 1918 წლის 26 მაისს უნდა იყოს პირველი რესპუბლიკის დაბადება, რომელმაც განსაზღვრა შემდგომ უკვე 9 აპრილის დამოუკიდებლობის აქტი. ეს უმნიშვნელოვანესი თემაა და ამაზე ყურადღების გადართვაც რაღაც გარკვეულწილად აი იმ ორიენტირებს, რომელიც აუცილებელი ამ ბავშვებს რო ხონდეთ. ეს ბავშვები უნდა მივიდნენ ჭეშმარიტების თავწყაროსთან. მოწამლული წყალს არ უნდა დაეწაფონ და რაღაც შემოგდებულ რაღაც თემებს და მე დაგისახელეთ რა არის 9 აპრილის იდეალები. როგორც ასეთი, ესე მონაპოვარი, ეს დიადი ადამიანები, რომლებიც ერთგულებაში და საქართველოს მსახურებაში ხპოვებდნენ შინაგან თავისუფლებას. მერაბ კოსტავა პერმში რო იყო ციხეში, იქაც თავისუფალი იყო. ციხეში თავისუფალი იყო იმდენადი, იმიტომ თავისუფლება ეს არის შინაგანი მდგომარეობა. რაც ეხება პოლიტიკურ თავისუფლებას, ესეც აუცილებელი, ეს არის მოქმედება. შინაგანი და გარეგანის ჰარმონიზაცია, როდესაც მოხდება, შედეგები შესაბამისი იქნება, მე მგონი გასაგებად ავთქვი, ხო? და ამიტომ მე ყველას უსურვებ ამას, რომელ ბანაკშიც არ უნდა იყოს, ვინც ამას მოახერხებს, ესენი ჩვენ მოუნახავთ ერთმანეთს და დიად შედეგებს დავდებთ რა. იგივეა სტოკჰოლმი რო ავიღო, 12 კუნძულზე არის გაშენებული სტოკჰოლმი, საოცარი ქალაქი რა, რომელიც სოციალურ სამართლიანობას და მართლა კეთილდღეობაზე არის აგებული რა. მე წარმოიდგინეთ ახლა იმ 12 ქალაქში რომ ერთმანეთთან კუნძულზე რომ მისასვლელი გზები და ესენი არ იყოს რა მოხდებოდა. Ну, გასვითარებაში ვარ ჩვენ და ეს პატარ-პატარა კუნძულები უნდა გაერთიანდეს და უნდა შეიკრას ერთი მთლიანობით. ყველას ამას გისურვებთ რა. სულ ყველას, როგორც ასეთი, მინდა კიდე ერთხელ მოგილოცოთ აღდგომის სასწაული და სამოქალაქო მშვიდობა დამყარებული იყოს თქვენ გულებში და წინ დიდი წარმატები გველოდება თუ ჩვენ ამ სიზნელებს თვალს გაუსწორებ და გადავლახათ. მადლობთ ყურადღებისათვის, დღეს მარტო გიახელეთ, ამით თქმა მინდოდა თქვენთვის, შემდგომში უკვე სხვა ფორმატში გვექნება შეხვედრა. კარგად ზანდებოდეთ, დიდი მადლობა.